Сагаум шидобиса могисалмобит Калбатано Ирма, диди мадлоба ром харт ჩვენი სტუდიის სტუმარი. Თქვენ სრულიად უანგაროთ, როდესაც ჩვენს ქალაქს და ქვეყანას დაატყდა სამწუხარო COVID ვირუსის პანდემია, გამოხვედით გარეთ და მოუწოდეთ ჩვენს თალამოქალაქეებს, ჩვენს მეგობრებს, ჩვენ გუნდს, რა გუნთანაც ერთად თქვენ პირატ ბიზნესში გიწევდათ მუშაობა და გიწევთ და ყველაფერს თავი დაანებეთ და გადაწყვეტეთ რომ დახმარებოდით იმ ადამიანებს, ვისაც ყველაზე მეტად დღეს ჭირდება დახმარება. პირველ რიგში ჩვენგან ძალიან დიდი მადლობა ამ კეთილი საქმისთვის. რა ხდება დღეს? რა მდგომარეობაა? დაახლოებით რამდენ ადამიანს დაეხმარეთ? როგორი იყო ქალაქის მოსახლეობის მიერ აქტივობა? რამდენი პროდუქტი შეგროვდათ? ახლა რამდენი შეგროვდა? ამაზე რო ვისაუბროთ. მოგესალმებით სანდრო. უპირველეს ყოვლისა მინდა ყველას მიულოცავთ რომის ფინალეთ დღესასწაული. სრულიად საქართველოს და არა მარტო საქართველოს, არამედ მთელ მსოფლიოს ღვთისწყალობა არ მოკლებოდეთ. ხალი ფარავდეს ჩვენ საქართველოს და მთელ სამყაროს. ჩვენი ქველმოქმედება თქვენ იცით ალბათ, რომ მე როდესაც რამოდენიმე დარბაზებს ვფლობდი და სარიტუალო დარბაზებს დამუშავდით, ძალიან ბევრი იყო ხალხი, მოდიოდა ჩვენთან, ზოგი საკვებს ხთხოვდა, ზოგი სამუშაო ადგილს ითხოვდა და აქედან დაიწყო ჩემი ქველმოქმედება. წლების წინ, მაგრამ ოფიციალურად უკვე ჩვენ შარშან გავაფორმეთ საქველმოქმედო ფონდი თანადგომა შეჭირვებულებს. და ოფიციალურად უკვე დავიწყეთ ერთი წელია, რაც მსახურებით მოსახლეობის გარკვეულ ნაწილს, უფრო მეტად სოციალურად დაუცველი ოჯახები, პატარები და მოხუცები არიან ჩვენთან, ასე ვთქვათ, ამათ ხმარები რა. ხალხო ირმა, თუ გაქვთ დღეის მდგომარეობით ინფორმაცია COVID-19-ის პანდემიიდან გამოწვეული ყველაფერი რო გაჩერდა, ამ პერიოდში რამდენ ოჯახს და რამდენ ადამიანს გაუწიეთ დახმარება? როგორც კი ყველაფერი გაჩერდა, მანამდე ერთი კვირით ადრე მე მქონდა აქცია რესტორან შოთაში და იქ დავარიგე საკვები და ტანსაცმლები. მე როგორც კი გაჩერდა ყველაფერი, ჩვენ და ჩვენი გუნდი, ჩვენი თანაქალაქელების დახმარებით, რა თქმა უნდა, დავეხმარეთ 60 ოჯახს. ეს დახმარებით გაუწია დახმარება 60 ოჯახს. უფრო მეტად ჩემი შემომწირველები, ისევ და ისევ ჩემი მეგობრები და ჩემი თანამშრომლები. ჩვენ ყველა შეკვეთიდან ვდებით ხან თითოეულ ლარს, ხან ორ ლარს, თანამშრომლები ვის როგორ შეეძლო იმის მიხედვით და ასე უნაწილებდით, ყიდულობდით საკვე პროდუქტებს და ასე უნაწილებდით შეჭირვებულებს და მიქონდა მაგათთან დახმარების სახით. მაგრამ დღეს სამწუხაროდ უკვე ჩვენი სამსახურიც გაჩერებულია. მე ძალიან დიდი მადლობელი ვარ, მე მაგ ჩამონათვალი იმსის, ვინც დამეხმარა ფულადი თანხით, შემოქონდა ზოგს 10 ლარი, ზოგს 20 ლარი, ზოგს 5 ლარი, ზოგს პური მოქონდა, ზოგს საკვები პროდუქტები და ამით შევაგროვეთ. მე რაც თანხა გროდებოდა, სრულიად თანხა შემოვიდა ჩემთან 2660 ლარიდან. ჩვენ რაც შემოდიოდა პროდუქტები, იყო ეს შაქარი, იყო ციციბურა, იყო მაკარონი, იყო ზეთი, იყო პურის ფქვილი და მე ამ თანხებიდან ყველასეთნაირად ყველაზე რო გადაგვენაწილებია, მე თვითონ მივდიოდი და ვყიდულობდი ბოსტნეულს, ვამატებდი ამაში. დანარჩენი კვერცხი იყო თუ რამე, იყო შემთხვევა რომ დაუშვათ, მივდიოდი 8 ოჯახთან, გამაჩნდა 5 ზეთი სიტყვაზე და 3 უპაკოკა სიტყვაზე კვერცხი და ყველასთან ერთნაირად რო გამეტანა ეს ციციბურა, ბრინჯი, ფქვილი, კვერცხი, მაკარონი, ზეთი, კომბოსტო, სტაფილო, ანუ ყველაფერი აი თითქმის რაც 1-10 დღის განმავლობაში რო შეძლებოდა ოჯახს გადაეტანა, ისე მინდენ საკვებს ვაგროვებდით,
გამქონდა მერე ნაწილობრივ ხან 6 ოჯახი, ხან 8 ოჯახი და ასე ეტაპობრივად დავაკმაყოფილეთ 70 ოჯახი. ქალბატონო ირმა, საიდან მოგავთ იმ ოჯახების სია? საიდან მოგავთ, ვისაც დღეს დახმარება ჭირდება? ან ხვალიდან იმ ოჯახებს, რომლებსაც თქვენ ჯერ არ დახმარები ხართ, როგორ უნდა მოგაგნოთ და სად უნდა მოვიდნენ? სად არის თქვენი ადგილი, ტერიტორია, სადაც ამ ქალაქებს აგროვებთ და შემდეგ დღის ბოლოს უკვე თქვენ უკვე დღის ბოლოს უკვე უნაწილებთ ადამიანებს? როდესაც ჩემთან მოდიოდნენ სამსახურში, ზოგი სამსახურს ეთხოვდა, მიყვებოდნენ მის გაჭირვებას, როგორ უმუშევრები არიან, როგორ საკვების არ აქვს, როგორც არაფრის საშუალება, თან მეუბნებოდნენ, რომ ვაკითხავდი, ვიწერდი მერე მაგათ მისამართებს და რომ მოვაგროვებდი რაღაცა შეკვეთიდან, რომ ავიღებდი თანხას, რომ ვიყიდიდით პროდუქტებს და რომ მივდიოდი, მერე ვეკითხებოდი თვითონ იმ ოჯახებს, კიდო ვინ იცით ასეთი თქვენსავით, ვინც არ მუშაობს სოციალურად დაუცველია, ვისაც არ აქვს პროდუქტის საშუალება, რომ გამოყვებოს ბავშვები, მოხუცები ნორმალურად და თვითონ მეუბნებოდნენ, დავდიოდი ქუჩა-ქუჩა, უბან-უბან ვკითხულობდი და მოსახლეობაც მეხმარებოდა ამაში. დაახლოებით როდიდან ელოდებით ამ პანდემიის გადავლას და როდიდან აპირებთ, რომ ძველებურად დაუბრუნდეთ თქვენ საქმიანობას? თუ გაქვთ ინფორმაცია? Ну, ახლა მე ამის პროგნოზს ვერ გავაკეთებ. როდიდან ინფორმაცია, ხო, მაისამდე, როგორც ითქვა ღმერთმა ქნას, რომ მაისის მერე ჩაწყნარდეს ეს ყველაფერი და ისევ შევძლოთ მუშაობის გაგრძელება, მაგრამ არ ვიცი, ამის პროგნოზს ნამდვილად ვერ გავაკეთებ, თუ სანამ იქნება ეს ყველაფერი შეჩერებული, მაგრამ სამწუხარო ფაქტი ის არის ყველაზე მეტი, რომ დღემდე მიკავშირდება ის ხალხი, ვისაც დახმარება გაწეული მაქვს, ვისაც ვერ მოასწარი დახმარების გაწევა და ისევ დახმარებას მთხოვენ, მაგრამ სამხაროდ მე თვითონ გაჩერებული ვარ, კი იცით, ვერც მოძრაობ, ვერც გადავადგილდები, რომ ელემენტარული რაღაცა მაინც მაქვს, რაღაცა ნაწილი კიდე, რომელიც მე ვერ მოვასწარი პარასკევს, შაბათს, დამერიგებია ხალხისთვის დარჩენილი, მაგრამ სამწუხაროდ მე ფეხით ვერ მოვახერხებ ამის დარიგებას და ჯერჯერობით ველოდები პასუხს საშვის თაობაზე და თუ საშვი მექნება კიდევ რამოდენიმე ოჯახში პროდუქტი. და მერე და მერე, არ ვიცი, მე ისევ და ისევ ხალხი მეხმარებოდა, ისევ და ისევ მოსახლეობა მეხმარებოდა, ისევ და ისევ ჩემი თანამშრომლები, ჩემი გუნდი, ჩემი სამეგობრო დღეს ყველა გამოკეტილია სახლში და შემდგომში მე როგორ შევძლებ ამ ხალხის დახმარებას. ქალბატონო ირმა, თქვენ ბიზნეს სექტორს წარმოადგენთ, რა ბედი ეწია თქვენს ბიზნესს და თქვენს ბიზნესში დასაქმებულ ადამიანებს? სამწუხაროდ, როგორც თქვენ ბრძანდეთ, თქვენი ბიზნესი სრულად გაჩერებულია, თქვენი თანამშრომლები სამწუხაროდ ალბათ სახლში არიან, რა ბედი ეწია მათ? ჩემი თანამშრომლები სამწუხაროდ სახლში არიან, არანაირი შემოსავლის წყარო, როგორც მე არ მაქვს სხვა შემოსავლის წყარო, ისე არ აქვს ჩემ თანამშრომლებსაც შემოსავლის წყარო და არც ვიცით რა, ძალიან გვიჭირს ამ თემაზე საუბარი, ვის როგორ ხან, ვის ხან როგორ გადაგვაქვს დღეები. კარგი, დაგემშვიდობები და ძალიან დიდი მადლობა მინდა გითხრათ, რომ ხართ აი ესეთ ქველმოქმედებაში ჩართული და ეხმარებით იმ ადამიანებს, ვისაც დღეს გადარჩენისთვის ჭირდება დახმარება. რა დახმარებაზეც საუბარია, ეს არის ელემენტარული საკვები პროდუქტები. კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ იყავით ჩვენი სტუდიის თომარი. პირველ რიგში ჯანმრთელობას გისურვებ და კიდევ ერთხელ ძალიან დიდი მადლობა, რომ აკეთებთ სიკეთეს. გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე ნახვამდის.